ძვირფასო მეგობრებო, ბრუნდებით ეთერში და მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი განაცემის სტუმარი, ბატონ ლევან წულაძე, იგივე ჭოღლა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ლევან. ჩემი დიდი ხნის არის, ხო, თქვენი განაცემაში სტუმრობ, დიდი ხნის სურვილია ესეთი ოცნება სამით. გადაცემის სპონსორია Essence. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალთ, იმიტომ რომ რამდენჯერაც დავრეკე მუდმივად რაღაცა იდგმება თქვენს გარშემო. კი ხო, აბა ხო, თუ არა და სხვანაირად არ გამოდის და ხო, სხვანაირად არ გამოდის და მე მესმის. ეხლა ჩამოხვედით მაგალითად გუშინ წინ ჩინეთიდან. დიახ. როგორ მოგეწონათ მზიანი ჩინეთი? ნათელი, არაჩვეულებრივი ჩინელი ხალხი. ხო. ხიარული, ხმაური, რამხელა ყვირიან, მე მეგონა ჩუმად იყვნენ. ხო. კუალინგში რაც დანახე მყავს ჩინელი, ჩუმად არის ყველა. თურმე რამხელა ხმაური, ყვირიან, ერთი ამოვიან. ძალიან ხიარული ხალხია. ხო. კარგი, ძალიან კარგია ისა, დიქტატურა. ანუ მიხვდით რომ კაია დიქტატურა. როგორ მომნატრებია. რა კარგი, არანაირი შეკითხვა არა გაქვს. არა საღელვებელი არა გაქვს. კი, მაგრამ როგორია თქვენთან დემოკრატიის ხარ? არ არის დემოკრატიის ხარ. არა, გადასარევად მოვიდა სპექტაკლზე თავრობის ვიღაცა კაი დაუდო, რაღაც კაცი დაუდოსა. იმან თქვა, მოეწონა თქვა ლევანმა გადამკოცნა, იმიტომ რომ ქერათმიანები იშვიათი არიან რაღაცა და თქვა მოეწონა ცოტა მომკიდახი და ცხელი ავარიაო და რაღაცა გოგოები ჩვენ დაუჩოქა უცებ რაღაცა და კარხასიაძე იყო всё, გადაწყვეტა ლენინი გავხდი ეგრევე. ლენინი ვარ. იმან თქვა რომ ლენინი ხარ მორჩილე, არა შეკითხვა. გოგოლი, როგორ სწორად მიუდექით ეს გოგოლის პრობლემა. რა არაფერს შუაში არ არის. მოწონ ხარ მთავრობას ხარ ლენინი. მეორე დილას გამოჩნდა რაღაც გადაცემა, ეს ციტირებენ უკვე ლევანმა გუშინ, ლევანმა ლევანით, ლევნად. შენკიცხება და всё, მორჩა მთავრობას მოწონ ხარ, გადასარევია. არ მოწონ ხარ მთავრობას, არა ხარ ლენინი. ვერც გახდები, აბდო არც ნერვიულობ. გდიხარ შენთვის ისა ვიღაცა უპატრონოთ. იცი შენი ადგილი, არ ნერვიულობ არაფერს. ხო. ამბიციებიც არა გაქვს. ვიღაცა ლენინია, ვიღაცა არა. ასე აღმოჩნდი და ისე მომენატრა თურმე ეს სიმარტივე. სიმარტივე. ვარილოდები არაუშავს ახლა ჩემი დრომოვა და ამათ რო გადააგდებენ. არაფერ, არ გადააგდებენ. არავინ არ აქვს გადა. ესენი იქნებიან უკუნისამდე და თუ გაქვს უნარი რომ სწორი უკანა ლიპოვო და ვაზელინიც გაქვს, თუ გარტყი სწორად ლენინი ხარ. ვერ გარტყი, არა ხარ ლენინი. მილიარდ ნახევარი არ არის ლენინი. ხო. ოღონდ მართლა ვიგრძენი ეს პატარა ქალაქი იყო სეჩუანში რაღაცა ესა და სადაც ეთქვა ბევრი ტურისტი არ არის და ამიტომ გვიყურებდნენ როგორც აი სირაქლემამ რო გაიაროს პლეხანოვზე. და აი გამოდიან თანჯრებიდან. ესა და თან ესეთი რაღაცნაირი ოდნავ ეცოდებით თითქოს ისე გიყურო და თან აღფრთოვანება აქვთ. ბავშვები მოდიოდნენ თმებზე, კიდევდნენ ხელს, ხუჭუჭი არ უნახიათ მათ და ჭაღარა არ უნახიათ, დუტაზე გადაირიან. დუტა, ხო, დუტა. თეთრით მეგონია თუ შეღებილია და რა მაგარიაო. ფიქრობდნენ ისეთი, ნუ არაჩვეულებრივი. მაინც აქვს ამ დიქტატურას თავისი მავნე ჩვევები. მეორე დღე იყო, რახან ლენინი გავხდი იქა, ბუნებრივია დამიძახეს რაღაცა გადაცემა სამთავრობო ჩინეთის რაღაც არხზე პირდაპირ ეთერი, რაღაც ამიტომ ნერვიულობდა ყველა მთაში, შაოლინი, სადღაც სიკვდილში ფეხით ისინი დარბიან თვითონ და მე კიდო კაი რაღაცა მოტოციკლეტი მოდიოდა ნაგვის კუზაოთი და ნაგავი მიქონდა სტოი მოთხარი ჩავხტი ამ ნაგავში და ავიყვანა ამ მოტოციკლეტმა ამ მთავრობასთან გადმოვედი მოტოციკლეტიდან დიდი მადლობა და იქ ოღონდ ეს მთავრობა არის სხვა კასტა ისინი ღრუბლებში არიან შენ და მე რახან ლენინი ვიყავი ხო მიმიღეს ამ კასტაში და კარგ დამსვეს
ყველაფერი აქით ისენი და იყო რუსებიც ორი რაღაც ერთი ჩინოვნიკი ვიღაცა კულტურის და მეორე ვიღაც ქალი იყო კიდევ რაღაც ესეთი რაღაც თეატრალური რაღაცის წარმომადგენელი და შეკითხვა მარტივია ონლაინ თეატრი კარგია თუ ცუდია ოფლაინ თეატრი და რა მომავალი აქვს ონლაინს და ასე შემდეგ და რა შეკითხვა არ ვარგა ონლაინ თეატრი აღარ არის თეატრი სხვა არის ის კინო და ასე შემდეგ და შეკითხვა და მე კიდე ფრანგი კაცი იყო ძალიან კარგი იბან რაღაც ჩვენი აზრით თქვით რაღაცა არ ვარგა და რუსი აი ეს კი აქ ცოტა წინი გიშლუგდება დიქტატურაში იმიტომ შენ გავიწყდება რომ ხელოვანი ხარ ჩინოვნიკი ხდები და გინდა რომ ჩინოვნიკი თუ ხარ ისეთი უნდა თქვა რაც მეორე ჩინოვნიკს მოეწონება ამიტომ ყველაფერს თან უნდა შენი უფროსი ჩინოვნიკის არ დაგავიწყდეს ვარეწყინოს როში აქ არ ახსენე და ამიტომ ეს ქალი ვიღაცა საწყალი ადგა არ შაშია ონლაინ თეატრი მოგწონთ თუ არა Пушкин Некрасов и Станиславский они любили онлайн-театр. Კარგმენ პირდაპირ არ და ესმის ეს ჩინელი ვიღაცა საწყალი ის ნერვიულობს და სტანისლავსკი პუშკინ კიდო თქვა და სტანისლავსკი გაუჭირდა. ჩინელი ახლა სტანისლავსკი რაღაცა თქვა. ამან კიდე მიხვდა თუ და თქვა სტანისლავსკი Константин Сергеевич. Ახლა კიდო კონსტანტინ სერგეევიჩ დაემატა იმ უბედურს. Сизимский. Константин Сергеевич Станиславский, учредитель народного ремесла актера. Висоставлю. 300 წლის არის, 3000 წლის არის ჩინური ოპერა. ვიზე ლაპარაკო. მაგრამ ნუ კაი, ეს თარგმნა იმან წვალებით. რაღაცა აი მაინც კიდო ეს რა ესეთი და ახალგაზრდა ბიჭი თამაშობს ჩვენ სპექტაკლში და ეს ქალი მოვიდა ჩემთან Здравствуйте. Hello. არ დაველაპარაკე. ხო, რუსულად. მომეწონა ჩემი თავი, მაგრამ ვერ გავძელი დიდხანს და მითხართ რა გინდათ. და რაღაცა რა კარგი სპექტაკლია, ლენინი ვარ და ამიტომ ესეც ჩინოვნიკი, ეს ლენინი ვარ. რა კარგია ღმერთო, რაღაცა ესა, სხვა დროს ალბათ მეტყობა რა უქენით გოგორს არც კი ცხენიათ რა, მაგრამ прекрасно, потрясающе რაღაცებს მე ამალდო ახალგაზრდა მსახიობიო იქო ისო სტუდენტია ოჯერო დიახ მე ვთხარ მარტო ხრიკული არჩეულები ვიცი 21 წლის არის და სტუდენტია ჯერ ну да სად ისწავლაო სკოლა სამსახიობო სადო სამშობლოში მე ვთხარ ხო ესე ვერ წარმოუდგენია რომ ხო რუსეთის მის გარდა სამსახიობო სკოლა არსებობს ჩინეთში ხარ თან რომელსაც აქვს 3000 წლოვანი ისტორია აქვს მარტო მაგრამ хорошо ცოტა ესე უთხარი და თან სამშობლოში და ძალიან კარგი მსახიობებია უკეთესი ვიდრე ბევრგან კი ბატონო და ამაზე вообще-то я живу в Швейцарии გარბულა вообще მე პატროცი არა ვარ აი ხო რადგანაც ეს თქვით ახლა რითი განსხვავდება მაგალითად სახელმწიფო თეატრი აი კერძო თეატრისგან ახლა თქვენ სახელმწიფო თეატრში აი ამით განსხვავდება გარდა იმისა რომ კერძო თეატრში ფული არ აქვს და არც გვექნება ხო და იქ გაკმარა არ იცი როგორ მოიხმარო მაგრამ ამის გარდა არის მაგრამ რასაც გინდა იმას ამბობ ხო აქ აი წინი თითქოს არაფერი მაგრამ ამას ეთყობა აქ მნიშვნელობა თითქოს არაფერი მაგრამ რასაც გინდა იმას ამბობ და არ იცვლება რასაც ფიქრობ იმას დგამ არავინ არ გიშლის ხელს იქაც მანდამაინც მაგრამ შენიც ჩდება შენში რაღაცა აი Пушкин გინდა თქვა Станиславский აი ამის გარეშე ხდები თავისუფალი ადამიანი ტვინი
სხვანაირად უფრო მომხიბლავია ესე მეჩვენება მე მგონი. თქვენი თეატრის სახელოსნო 42. დიახ. და ეს ტერიტორიულად არის კოკა-კოლას ძველი ქარხნის ტერიტორიაზე. დარბაზში, ესე იგი, ბევრი ადამიანი ახლა არ ეტევა, მაგრამ 260 კაციას არ არის, არც ცოტაა და არც ბევრი, მე მგონი. ცოტა რთულად იშოვება ბილეთები, გაიგე, ხა ბილეთების გამო კი არ მოგიყვანეთ ახლა. არა ხო, აგიღიათ გავიგე უკვე და. ხო, არიან ეგეთი ადამიანები, მაგალითად 5 წელიწადში ერთხელ რომ შეიძლება დაგირეკოს და ისიც ბილეთებს. კი, როგორ არა. მეგობარი. კაცო, სადა ხარ შენ? სადა იკარგე კაცო. რამდენი ხარ, როგორ დაგვიზველდა? და ესა ზეგმინდა სიდედრი მოვიყვა. რაცა ჩამომივიდა სტუმარი. ო, რატომ კაი ადგილები. ხო, კაი ადგილები. სულ 10 რიგია, ყველა კარგია მოთხე. არა, მაინც ხო იცი. ხო. თუ რამე. ხო. რახან ნაცნობი ხარ, უნდა გამორჩეს რაღაცას და. კი. და კიდე ერთი ის რომ სამოყვარულო აკადემია ქვია თქვენ ეს იყო ეგეთი პროექტი. ეხლაც არის ხო ეს პროექტი? ჯერ არა, მაგრამ იქნება მომავალ ზაფხულში, როდესაც თეატრი გაჩერდება და იქნება ცარიელი სცენა, მაშინ არის შესაძლებელი. რა ხდება აქ? ანუ ეგ არის ძალიან უცნაური და კარგი რამ. 70-მდე ადამიანი სხვადასხვა დროს შეიკრიბა ესე და დავდგით მათთან ერთად ჩვეულებრივი ხო აი გარედან მოსული ადამიანი ჩვეულებრივი ადამიანი რომელიც ოცნებობდნენ სცენაზე ყოფნას და აი მე ძალიან გარდაგიმალავთ ძალიან ნერვიულობდი რომ მე ცოტა ჩაკეტილი ადამიანი გავხდი მარტო ჩემს სახეობების გარდა ადამიანებს არ ვერ ურთიერთები მანდამაინც და უცებ ეს 70 ადამიანი შემოვარდა ამ ჩემს ცხოვრებაში და ძალიან დამეგუდა ნუ აი სპექტაკლს აქიდე ეს თვისება რომ იქ შენ ნათესავი ხდება უფრო მეტიც ერთად განიცდით რა ერთ შენ პასუხისგებელი ხარ იმაზე ის შენზე და ერთად გავიარეთ ეს ერთი თვე ერთხელ და მეორე თვე მეორეჯერ და ხო ძალიან კარგი მეგობრები შევიძინეთ ჩვენმა თეატრმა ყოველ შემთხვევაში და ძალიან საინტერესო მეც ესე იგი შეიძლება მეც მოვიდი იმიტომ მეც უცდება მქონდა მოვდამდით ჩვენ ბატონო თეატრში მოვდამდით თქვენთვის განსაკუთრებულად ხო კაი როლები მაქვს შენ კაი როლები რაც გექნება ისეთი რომ აუცილებლად რაც მინდა გადადებული როლები ხო ნუ ერთი ის ფაქტი რომ თქვენ ტელეფონი არ აგაქვთ ხო ეს ართულებს ხო ანუ უბრალოდ არ ახმარ ხო მე მაქვს აიპედი მაქვს უზარმაზარი რომელსაც ძინავს რომელიც მანანაზე მეტად იმ აიპედთან ვარ არ მიყვარს ტელეფონი არასდროს არ მიყვარდა ხელს გიშლით აი მე-10 კლასის მე როცა გოგოებს რაღაც ურეკავი აი მე იქ დამთავრდა ტელეფონი როდესაც გამოცდილება შევიდნენ რომ შეიძლება ტელეფონის გარეშეც გაიცნო იქ დამთავრდა ჩემთვის ტელეფონი არამედ ეხლაც ახალი კულტურა არის აი ტელეფონი აუცილებლად ხელშია ყველას ხო იმიტომ რომ გელაპარაკება აქ არის ისიც ხო მე თვითონ შენ რაღაცა გონია რომ ჩაერთვები უყვები რაღაც და ნახე დელფინი ნახე განახტა შეხედე ვაიმე პინგვინები ვაიმე ხო რა სამბობდი შენ მე ხო დამას არ უშვებს არ უშვებს ეს ხო ეს ცოტა რთულია ხო კი რთულია იმიტომ ხო ნუ დამოკიდებული ხარ არა ეხ მაგალითად ახლა რადგანაც არ ახართ ჩართული ეს თანამედროვე ეს რაღაცა აპლიკაციებთან როგორი უხდება აი მაგალითად Facebook-ი TikTok-ი ყველა ჩემნაირის ხო ხო არის ცოტა მაგრამ დავჭით ხო ესპანეთში დონ კიხოტმა უთხრა ლომს ცოტა დარჩით თქვენს ლომები და ჩვენს რაღაცა ხო დავჭით ადამიანი იმათ მინდა უთხრა ნუ ღელავთ შესანიშნავად შეგიძლიათ იყოთ პარაზიტები ამ სამყაროში ხო გადასარევად ყოველ დილით ნასკროლი ხალხი რომ მოდის დაღლილი კარგი გათანგული ემაში რაო რასამ ეუნები და უცებ გეუნება 2 წუთში ყველაფერი არაფერს არ ეძებ
უცებ გეუბნება ნაკრებს პუტინთან ხომია კგბ-ს ისინი ყოველდღე სვოტკები. აი ესევე დილით აგროვებ ყველაფერს რაც ნარჩევია, TikTok-ში თუ რამე კარგია, ნახავ, დელფინსაც ნახავ თუ საჭიროა და ყველაფერს. მე თუ უყურებ მანანას Facebook-ით ვარ. ჩემი იმაში. იმიტომ რომ დაურეკო მეზარება ხო ესა და ამიტომ მაქვს. ხო. ისა. იქ თუ უყურებ ზაღლებს უყურებ ერთადერთს და მორჩა. ხო, აი ხო არის რა ესეთი რაღაცეებზე არის ხოლმე პატარ-პატარა აღშფოთებები ხალხს მაგალითად რაღაცეები აი მაგალითად აღშფოთებს აი Facebook-ზე ვიღაცამ თუ არ რაღაცა არ დაუგულა ეს სიტყვარი ეს ხო ეს დახახავება გამაგია დახახავება და ეს დახახავება ყველაზე უხეირო სათქმელი სიტყვა მანდამეთ ეს გავცელდა ჩემი პოსტი დამიჰაჰავა და დამჰაჰავე დამჰახდი ჩვენ ახალგაზრდა დახახავებულები უერთდებით ძველ დახახავებულებს აი კი ბატონო კი ეს ემატება ახალი სიტყვები მაგალითად დავქესელდი მე დავქესელდი რომ მინდა წასვლა მე დავქესელდი მაშინ და ვიყენებ ამ სიტყვას კი ბატონო კარგი აი მოდი მაშინ თეატრზე რომ გადავიდეთ აი რა თქმა უნდა ეხლა თქვენზე ბევრი ისტორია მოუყოლიათ ჩვენთან მსახიობებს მართლა? კი, არის იყო ეგეთი ისენი მქონია ეგეთ შემთხვევები შეიძლება იმ მომენტში თქვენთვის არ უჩვენებიათ ტელეფონში იმიტომ რომ სახიფათო ხო და ლახა თუ ახლა აი თქვენთვის აი ურჩი მსახიობები რომლებიც მაგალითად მუდმივად ეხლა ხო მობილურობის ეპოქა არის ხო აი ეს ხო თქვენ გიჭირთ ხო ეხლა თანამშრომელთან აი მის გაგება რომ ეს ტელეფონი არა მანდაც იგივეა გამორთე რასტე გამორთე არა თავ წერს ამ დროს იქა გამორთე ამ დამპალმა და გამორთავე ხამარა მე ისო მოხდა ასწრებს ამას ხო ან მაგალითად დაგვიანება ხო თქვენ ყველასთან მოს ეხლა საქართველოს შესანიშნავ ქვეყანაში ვართ ჩვენ საქართველოში ხო ჩვენია ეს დაგვიანება არის ესეთი დამგვიანებლები რომლებიც აქ არ მოყვები მე დუტას დაგვიანებების შესახებ ხო იმიტომ რომ ეს ძალიან ღრმად არის ჩემში ტრაგიკულად ამიტომ ჯერ აი ეს ირონიის ლეველზე ვერ ავიყვანე ეს ამბავი განვისწი ჯერ ამას თუმცა მეუბნება აი შტერი მეძინა ხო ბიჭო რამე მაინც მოიფიქრე იყო ზუკა პაპუაშვილი მაგალითად კორიფე ამ საქმეზე ესე ვიცეწყულს ამბობდა მოძრავ იმას ტროლებუს ბიგელი მაშინ შეტროლო მოხდა თავში ჩემ თვალწინ ქალს მე ეს ქალს მოძრა თავი ჩავარდა კალიასკაში ბავშვმა იტი აი რაღაცა ისე წები რომ წამო დავეხმაროთ გავიდეთ არა всё ყველაფერი უკვე რაღაც არის ამიტომ ვინერვიულე რა და ცოტა დამისკი ძალიან ლიმონაცი რა ისე გიქიდგინა დაეხმარო ერთი იყო კორი სტუდენტები ქუთაისელი ბიჭი იყო ეს იყო გენიოსი არ დავასახელებ სახელს იმიტომ რომ ეხა პედაგოგია სახელ მოხვეჭილი ხო და ინსტიტუტში სტუდენტი და გამ სპექტაკლს და მალე ერთ კვირაში პრემიერა ეს ნიშნავს უკვე ძალიან ინტენსიური რეპეტიციაა ორი დღე არ არის პირა არ არის და უკვე შეცვლას ფიქრობ რაღაცა ალბათ რაღაც მოვიდა რა ვიცი და მოვიდა ძალიან კარგი ხასიათზე მესამე დღეს როგორ ბრძანდებით მე კარგი შენ როგორ ახალ მეოთხე მე არა ეს ორი დღეო ეს ორი დღე სტუმრები მყავდაო მე ხო შეგონი მე რა უნდა გითხრა ჯონჯოლი ქონდა როგორ გაუმასპინდი თუ ნორმალური ხარ მე რა თუნდე როგორ ასქია სტუმრის გამო რეპეტი არ მოხვედი და ვიჩხუბე მოკლედ ცოტა ხმა როგორ გეკადრა რაღაცა ხმას აუწია ახასეო მაშინ ბიზა მომიკვდაო და მე ვხვდე ვინ როდის აი სამი დღის წინო მე ეს ორი დღე ასაკ დავასაფლავეთ ოთხშაბათი იყო მე ოთხშაბათს ვინ ასაფლავებს არ გამაგიჟო მართალი ხართო ვერ დავასაფლავებ რატომ
იმიტომ რომ ბიზაჩევი მუშაობდა ამ ეკრანზეო, იყო ეს კრანის ის მაღლაო. ქარი რო იყო 4 დღის წინ, ხო გახსოვთო? ნუ კი. იქო დელიზზე იყო ქარიო. კარგი. აი ეს ქარმა ეს კრანი დააჯახა корпуსო. და ბიზაჩევი ბუტკერად რო დააჯახა, ჩამოხოკიალდაო ასო იქო და ეს ბიზაჩევი გაეგლისა ამ корпуს ისე ჩემო დაღარაფერა ხარ ჩამოვიდაო და რა უნდა გაგოსაფრებინა მივედითო ყვავილები მივადეთ იმ корпуსს მე წიმა წამოვიდაო და ბიზაჩევი ჩარეცხაო ვისის მისკენო აბა ხუჩაბა რადრი კონდაო ამიტომ ხუჩაბა ოჩახ მეოთხარი შენ მალადეთ რამეთქვის დაგალდი ნიჭია ხო არა არის იცი ეხლა გამახსენდა ჩვენ ყავდა რა ეგეთი აი მაგალითად რომ დაგვიანების ისეთ მიზეზს იტყოდა რომ ანუ ვერაფერს ვერ ეტყვი რა ხა მაგალითად ერთ-ერთ დღეს მითხრა რომ ფიჟო ექიმთან ფეხი მტკივა ბიჭო ფეხი მტკივა ბიჭო ფეხი ხო და ექიმთან მივედი გაიგე არ ეცალა და ეხლა უნდა წავიდე კიდე ექიმ მაგიტო ვერ მოვედი ხო და უნდა წავიდე ეხლა ფეხი და რომ მითხას უნდა მოგაჭრათ უნდა მომაჭრან ფეხი რა გინდა უპასო რა მოთქვი აბა თუ უნდა მოგაჭრან და დღესაც ორი ფეხი დადის კაი ხო აი პირველი გასტროლი ევროპაში თუ გახსენდებათ როგორი იყო რა რა თქმა უნდა გახსოვთ მაგრამ ლონდონი იყო პირველი აი შეხვედით შეაბიჯეთ პირველი იყო ბერმა პირველ ჩაიდა თვითფრინავში ცოტა მანამდე არეული დრო იყო მოგეხსენებათ და ნუ აი ეს რო პასაჟირებს კარგავდა ყველა და ეს ამბავი ჩვენი რომ წავედით ეხლა მარჯვნივ ყველანი აქეთ მოვდივართ აუცილებლად ორი მიდის იქით ხო და ხო თქვით მარჯვნივ მოვდივართ მოვალ იქით მიდიხარ აქ როგორ აქეთ როგორ მოხვალ მოვალ რა და იღებს გაზეთს თურქულს ავიკითხავ და მოვალ რა აი რატო უნდა ეს ქართული ამბავი რო ყველა ჯოგური იმის ვითომ მე არ ვარ ხო რა აი მოკლედ მაგრამ ყველაზე გენიოსი ამ საქმის არის ყველაზე ყორიფე მოგზაურობს არ ბესო ბარათაშვილი ოი ბესო როგორ მიყვარს ბესო ჩვენი მეგობარია ძალიან ახალგაზრდობის და ეს არის აი პირველი გასტროლი მართლა პირველად ვარ კაპიტალისტურ ქვეყანას თუ რაღაცა ეგეც იმაში ეს მაშინ ამას ჰქონდა მნიშვნელობა 30 წლის წინ ვამბობ როდესაც საბჭოთა იმიდან გასული ადამიანებისთვის და ბესო უცებ გამოიცვალა ლოსკი უცებ გახდა ლორდთა პალატის წარმომადგენელი პირდაპირ თეატრიდან აღმოჩნდა იმაში ელიტაში ინგლისის და საღამოსო ჩავედი დილას თეატრში შევიკრიბეთ და იქ რაღაცა პატარა ეს ჰქონდა რაღაცა და ვიშლები თავისუფალი დრო აქვს და უკვე იშლები და ბესო უკვე ზის ჰაიდ პარკის ფონზე ხო უკვე ზის უკვე ღვაწლმოსილი ძველი ლონდონელია ასე ხელით ესია გადაგდაგდებული ასე გაზებული და არ მოწონს ეს ჩამოსულები არ იხიბლება თქვენი რა ამბავია როგორ შეიძლება ესია და ამას მოდის ერთ ხრიგია სამეხვალ ვიჯო აქედან აქ ვიღაც ელაპარაკება თან გვერდზე ხო გვერდზე უკვე ისა აქ კავშირები აქვს მოსახლეობასთან yes ესეთი იორკშირული საკია აქცენტი აქვს აქცენტი მაგალითად tomorrow ინგლისური პრონონსი სწავლა მეტროში გაჩერებებს რომ ამბობდა Marble Arch, Kensington რაღაცა ან Kensington აღარ ეუბნება ამ სიტყვებს რაღაცა და ის ინგლისელია რა და სამეხვალ ვიდეო ხრიგია იმან რაღაცა ალბერტის და ვიქტორიას მინდა ნახო ჩამეერის ახლა აქანე 94-ი ავტობუსი ან სტოპიაკი გაიძები მაგას პიკადილიამდე გაყვები
მე ან ჩახვალ ქვემოთ 308 ან 209 და ნუ იკითხე იქინა და მე გემიხვალ ახლა მე სად მოასწარი ღამეში მინიმუმ 5 ავტობუსი დაასახელა 5 რეისის როდის შეისწავლე ამერა მოახერხე მაგრამ აი ესეთი არაჩვენო იმერელი ბარათაშვილის კაც მოგეხსენ ნიჭიერია ერთი თუდა მოყვე ეს არ არის პირველი გასტროლი მაგრამ ინგლისია ესეც ეს კი მოყოლი მაქვს სადღაც მაგრამ ძალიან კარგი ისე ბევრი კარგი გასტროლი გვაქვს ტურია დიდი და ბევრი კარგად გვაქვს ისა ნუ ანაზღაურებ ისე რომ არის ფიქრო სპროტი არა აქვს ამოღებული საქართველოსთან და ნომერში არ სუხარები რა ნუ კარგად აქვს და ჩაიცვა დაიხურა ბესომ და საღამოს მოდის სასტუმროში და პატარა ტური იყო რა პატარა ქალაქებში ვარ და საღამოს მოდის ჩვენ სასტუმროსთან ჩერდება კები ტაქსი კიდევ უფრო ძვირი ხის ვიდრე ჩაულებრი ტურისტული ასე გადმოვიდა ეს ჩაცმული კაცი კებმენი და გაუგო ბატონ ბესოს კარი გადმოვიდა ბესოს ერთი ფეხი მეორე სიგარა გადმოვიდა აქედან ასე ჭიქა მარტინით ეს მოწუპა ბოლომდე და გადააგდო ეს ძალიან ისე ამოუღვა ტაქსის არ შეხედა დაუგდო გამოხედამ ჩვენ ფოეს აქ ვარ მეო ეს შემოვიდა ცოტა გაუცხოებული იქ ვზივართ ყველანი და უყურებ ბესოს ეს იგრძნო ეს სახიობია კარგი თან და იგრძნო ეს ყურადღება და ასეთივე ლორდ კევენდიშის პახოტკით მეაკრა ასე ჩვენ დრასტიო კი გვითხრა ესე გიქრათ მე და ბართან ესე დაեղ მეყოდა ბასის ჩვენ ვიყურებს და ბარმენი იქ უნდა იგულისხმება რომ უნდა უსმენდეს ვისკი აქამდე იყო ყველაფერი იდეალურად აქ გაეჭედა რომ იმან რომელიო ინგლისურად უთხრა ინგლისურად which one თუ რაღაცა გიგა ები ვისკი ხო გითხარი რომელიო იმან შეხედე ახლა ვისკი შესასიკვდილე ხო გითხარ ვისკი რომელიო which one Jameson ისე დაბრუნდა ლორდ კევენდიშის პრომოვა ჩვენ ვიყურებთ აქ ზარეშვება ის ოხერი აღმოჩნდა ეს ბარმენი რომელიო პატარა საშუალო თუ დიდია გავტულა ებიჯო რა გინდა შენ რა გინდა საშუალო პატარა big one დიდი დაუსხა და ამე იყო 20 ფუნტიანი და ჭკლკ ესე ჩააფრიალა იქ დაუგდო ხურდა სამიბურნე იმან დაუბრუნა 5 ფუნტიანი რო დაუბრუნა ეიტავე მაგიტო უნდა აი დახიობ დაიუცებ მიმიკრია გადუცებ ერგევა აი გაზრდილი იყო იმ ატმოსფეროში ბატონ ლევან არაჩვეულებრივი გამოგვივიდა დღევანდელს მაგრამ ძვირფასო ტელემაყურებლებო ჩვენ ბატონ ლევანის სტუმრობას არ ვამთავრებთ შემდეგი კვირისთვის კიდე ერთი მეორე ეპიზოდი გვექნება ამიტომ მოდი დღეს დავავთვალოთ ბატონ ლევან და გავაგრძელოთ შემდეგ პარასკევს დიდი მადლობა გადაცემის სპონსორია ესენსი გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.